კანონირ რომელმაც უდიდესი ვნებათღელვა გამოიწვია ჩვენ საზოგადოებაში პირდაპირ გეტყვით ნამდვილად სიკეთეს ვერ მოიტანს ეს ჩემი მოსაზრება არის ის მხოლოდ და მხოლოდ გაზდის პოლარიზაციას გაზდის დაპირისპირებას და აქ ისიც რა არის პირდაპირ გეტყვით აი აბსოლუტურად გულის ტკივილით და წუხილით რომ არავინ არ დარჩება მოგებული არც ხელისუფლება არც პოზიცია არც ოპოზიცია არც რიგითი მოქალაქე ჩვენ ყველა მთელი ქვეყანა დავზარალდებით უმეტესი წილი მომიტინგეებისა არის ახალი თაობა ახალი თაობა ჩვენი შვილების თაობა ჩვენი შვილიშვილების თაობა მე ესე ვიტყოდი და ეს ძალიან გასაფრთხილებელია ნახეთ 33 წლის მანძილზე საქართველოსში რა სახის მიტინგი არ გვინახია როგორი გამოსვლები არ გვინახია ეს იყო ოპოზიციის მათ შორის პოზიციაც მართავდა მიტინგებს და ასე შემდეგ მაგრამ ის რაც პირადად დღეხლა ჩვენ ნახეთ ყველაფერი ის როგორ ალაგებს ამას ახალგაზრდობა და რა არის ეს მოთხოვნა არაფერი მოთხოვნა არის ერთადერთი რომ საქართველოს ევროპული გზა იყოს შეუცვლელი და გამჭირვალეობას რაც შეეხება ჩვენ მზადა ვართ კი ბატონო გამჭირვალე უნდა იყოს ყველაფერი ამის მოწინააღმდეგე ნამდვილად არავინ არ არის და არსებობს სპეციალური უწყებები რომელსაც შეუძლია ნებისმიერი თემა თუ ეს გამჭირვალე არის შეისწავლოს გამოიძიოს და შემდგომ მიიღოს გადაწყვეტილება ჩვენ როდესაც კანონპროექტთან დაკავშირებით საუბრობთ არაერთი განცხადება გაუკეთებია თურმე რომ კანონპროექტის შინაარში უნდა ჩავეხედოთ მე კიდე ჩემ პოზიციაზე ვდგავარ რომ ნამდვილად არა აქ აზრი ამ კანონპროექტის შინაარში შესვლას და ამაზე ტყუილ დროის დაკარგვას ცალსახად არ ვაპირებ გამომდინარე იქიდან რომ ჩვენი ყველაზე მყარი პარტნიორები ესენი არიან ევროპელები ამერიკელები რომლებსაც განსაკუთრებით ჩემზე გაცილებით კარგად ესმით ამ კანონპროექტში რა წერია როდესაც მიგვითითებენ და პირდაპირ მნიშვნელობით თიც გვიქნევენ რომ დაგვაშორებს ჩვენ ევროპულ მომავალს დაგვაშორებს ჩვენ ყველაზე მჭიდრო პარტნიორს ამერიკას ეს ჩემი მოსაზრებით პირადად არის დანაშაული რომელსაც ვერასდროს ვერ გამოვისყიდით ჩვენი შვილების წინაშე განსაკუთრებით აღშფოთებული ვარ ბოლო დღეების ინციდენტების შემდეგ, როდესაც ჩვენ ძვირფას მოსახლეობას თავს ესხმიან და დაცული არ არის თურმე ჩვენი ქვეყნის არც ერთი მოქალაქე და არც ინტერესი არ არსებობს, მათ შორის გაურკვეველი ქმედებები ხდება და შედიან და პირდაპირ კანონის საწინააღმდეგოდ ახდენენ ადამიანების სახლში შეჭრას, ჩხრეკას, შემდეგ არ ვიცი, გაურკ ეს არის სრულიად წარმოუდგენელი, რაც დღეს ხდება. დღეს ჩვენ ვალდებულები ვართ ყველა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები დავდგეთ ერთად, რათა დავიცვათ ჩვენი ევროპული მომავალი. მინდა მადლობით დავიწყო, მადლობა გადაუხადო იმ თაობას, რომელიც დღეს დგას და იცავს ქვეყნის სუვერენიტეტს. თაობა, რომელიც უკვე არის ევროპაში და ისინი არიან ევროპელები, იცავენ თავისუფლებას და თანასწორობას, რომელიც მოდის ევროპიდან და ჩვენ, რა თქმა უნდა, უნდა ვიყოთ ამ იდეების დამცველები. ზუსტად ეს კანონი, რომელიც დღესდღეობით მიდის მსჯელობა და არ გამიჭირდება, რომ თქვა, ეს არის რუსული კანონი და შესაბამისად გვჭირდება, რა თქმა უნდა, კონსოლიდაცია საზოგადოების, რომ ამ კანონს დაუპირისპირდეს ერთიანობა და შესაბამისად ის, რასაც ჩვენ ევროპასთან გვაცილებს განვითარებულ სამყაროსთან, რა თქმა უნდა, დაუშვებელი არის ამაზე მსჯელობაც კი. მინდა აღნიშნო, რომ ბატონ ირაკლის და თვითონ დეპუტატებს მინდა მივმართო, რომ გარკვეულწილად ეგ დგანან ჩვენი ვთქვათ შვილები, იგივე დეპუტატების შვილები, ბიზნესმენების შვილები და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაპაუზდეს ეს კანონი და ჩვენ თუ გვაქვს ევროპული მისწრაფება, გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა, ფიქრობეს კანონმდებლობა, კანონპროექტი გამოწეული უნდა იყოს პარლამენტიდან, რაც ასევე ხელშეუწყობს საქართველოს ვითარების დასტაბილიზაციას.